Turketsa da Siriashi mitsizrvis shedegat 41000 adamiani gardaitsvala. Turketis prezidentis Recep Tayyip Erdoganis ganzkhadebit kveqanashi momxdari mitsizro atomuri bombis apetkebis tolpasi iqo. Erdoganma samzimari gamouchada dagupulta ojekhebs da madloba gadaukhada qvelas Turketis mkhardajeristvis. Mimdinareobs aktivuri samashvelo samzebro mokmedebebi. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ოფიციალური განცხადებით დამანგრეველი მიწისძვრების შემდგომ თურქეთსა და სირიაში ინფექციური დაავადებების გავრცელების რისკი იზრდება. სტიქიური უბედურების ზონაში წყლისა და კანალიზაციის სისტემა სერიოზულად არის დაზიანებული. გარდა ამისა, სეზონური გრიპებისა და COVID ინფექციის ეპიდემიის რისკიც მაღალია. მილიონობით ადამიანს ესაჭიროება ჰუმანიტარული დახმარება. ჯანმომ დონორებს დაზარალებულთა დახმარებისკენ მოუწოდა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განცხადებით უკრაინის ანექსიის აღიარება რუსეთის გამარჯვების აღიარების ტოლფასია. თუ ცივილიზებული სამყარო რუსეთის მიერ უკრაინის დაპყრობის რატიფიცირებას მოახდენს, ეს ნიშნავს აგრესორისთვის მომდევნო სამხედრო მოქმედებებისთვის გზის გახსნას. ბლინკენს მიაჩნია, რომ რუსეთის დასამარცხებლად უკრაინისთვის უცხოეთი დახმარების გაწევა აუცილებელი. ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინისთვის 10 მილიარდი დოლარის ეკონომიკური დახმარების პაკეტს ამზადებს, ის რუსეთის წინააღმდეგ ახალ სანქციებსაც მოიცავს. უკრაინის დახმარებას აპირებს გერმანიაც, რომლის მთავრობის განცხადებით უკრაინისთვის თვითმფრინავების გადაცემაზე საუბარი 64 თვეში იქნება შესაძლებელი. გერმანიის თავდაცვის მინისტრის ბორის პისტორიუსის განცხადებით გერმანია ყველანაირად ეცდება უკრაინის თავდაცვითი პოტენციალის გამტკიცებას. ევროპარლამენტის პრეზიდენტმა რობერტა მეცოლამ მოლდოვის პრეზიდენტს მაია სანდუს ევროპარლამენტის მხრიდან ოფიციალურად სოლიდარობა გამოუცხადა. მიმართვაში ნათქვამია, რომ ევროკავშირი გამოხატავს ურყევ სოლიდარობას მოლდოვის მთავრობის მიმართ, რომელიც პროდასავლურ კურს ატარებს. ევროკავშირის ხელმძღვანელობას კარგად აქვს გააზრებული მოლდოვის რთული შიდა და გარეპოლიტიკური კონტექსტი და მიაჩნია, რომ დაბრკოლებების მიუხედავად მოლდოვას ეკუთვნის ევროკავშირის წევრობა. მეცოლამ მოლდოვის მთავრობა გატარებული რეფორმებისთვის შეაქო. Კომპანია Tesla-ს ხელმძღვანელმა Elon Musk-მა ქველმოქმედებისთვის 1 მილიარდ 95 მილიონი დოლარი გამოხო. Musk-მა განაცხადა, რომ აპირებს 20 მილიონი დოლარი დაეხმაროს კამერუნის სკოლების მშენებლობაში, 10 მილიონი დოლარი კი ტექსასის ქალაქ ბრაუნსვილის ინფრასტრუქტურის განახლებას მოახმაროს. ახალი ზელანდიის პრემიერ-მინისტრმა ყველაზე მასშტაბური ბუნებრივი კატასტროფა უწოდა ციკლონ გაბრიელეს, რომელმაც 5 მილიონი ადამიანი დააზარალა. ქვეყანაში 38000 სახლი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, გაუქმდა ასობით ავიარეისი. შეგახსენებთ, რომ ციკლონის გამო ახალ ზელანდიაში ორშაბათ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ქვეყანაში სტიქიით დაზარალებულთათვის 10 საევაკუაციო ცენტრია შექმნილი.